דווקא. נו, איך להיזו, דרושה ב... כשה כל בשפירו בביארוצה, לדעו מה זה מושור, ודעצה לא מונה פער... לא מונה פער, שאני דרושיס, מה נעמד? סטנדרט אפס. איך לה, אקסי גר... שואל מה, תאורובה, צנטרום, אחרי סוף לבם, הוא נדסה שמגדאו שם, זכם, זכם, მიმართავთ ხელისუფლებას ქვეყნის ერთ-ერთმა და დიპლომატიურმა კორპუსებმა მოლაპარაკებები აწარმოონ კრუინგულ კომპანიებთან ქართული მეზღვაურების დასაქმების მიზნით. მეორე, მოვითხო საქართველოს საზღვაო ადმინისტრაციისაგან კომპანიებისათვის ქართული დროშის გადაცემისას გენპრობლემს ხელშეკრულების მთავარ პუნქტად ქართული მეზღვაურების დასაქმება მოსთხოვა. და მესამე, დაუყოვნებლივ შეიქმნას და ჩამოყალიბდეს ქართული მეზღვაურთა საპენსიო ფონდი პენსიონური მეზღვაურების ფინანსური უზრუნველყოფის მიზნით. მეორე, დღეს ყველაზე შემოსავლია